საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა დეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძემ დღეს ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. აი, გზაზე გადავდივართ, მამა ანდრია უკვე და აი, თქვენ გეუბნებით რომ მარტო TV1-ს, მხოლოდ TV1-ს. ამ კითხვაზე პასუხის გაცემა მხოლოდ TV1-ს არ მივცემ. კომისია სრულად. იყო სრულად კომისია, ყველაფერი კარგად არის. არ შემდგარი კომისიის განჩინებაზე მოაწმინეს ხელი. ეს მათი აზრია და აზრია თუ ინფორმაცია რომელსაც ავრცელებენ. აი გვაინტერესებს ტყუილი, ანუ რასაც ამბობთ მამადორო, რა იქნება შემდეგი ნაბიჯი საპატრიარქოდან, მამა ანდრია? მე არა ვარ საპატრიარქო ხალხო, მე არა ვარ საპატრიარქო, მე არა ვარ გადაწყვეტილებების მიმღები. მე ვაჟღერებ საპატრიარქოს აზრს მხოლოდ და დაელოდეთ კომისიას, კომისიამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, პატრიარქმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და ქორეპისკოპოსებმა უნდა მიიღონ გადაწყვეტილება. ჯაღმაიძე აქციეთ ამ მთელი აი ამ პრობლემის რაღაცა სათავეში და მოახდინეთ აი ამ სულ ყველაფრის პერსონალიზაცია. თითქოს ჯაღმაიძეა ამ სულ ყველაფრის გადამწყვეტი. ჯაღმაიძე აცხადებს იმას, რაც შიგნით არის უკვე გადაწყვეტილი ხოლმე. ამას პატარა დიდი მიხვედრა არ ჭირდება. პიროვნულ შეურაცხყოფად მიიღო, მაგალითად მამა დოროთეს განცხადება. ზოგადად ეს არის ინსტიტუციის შეურაცხყოფა. აქ არაფერ შუაში არ არის. მეუფე შიო იქნებოდა იქ თუ სხვა მეუფე იქნებოდა, ნებისმიერ შემთხვევაში ეს გადაწყვეტილება იქნებოდა მიღებული ყველა ეკლესიაში ანალოგიურად. აი მეუფე სტეფანესთან დაკავშირებით რატომ არ იღებენ მსგავს გადაწყვეტილებას? ისიც ამბიონიდან პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებს, ძალიან ხშირად ქართული ოცნების მომხრე განცხადებებსაც. ჩვენ კარგად უნდა გაიგოთ სულ ყველამ, რომ არც ერთ დამაცადეთ გავიგე კითხვა. განსხვავება იმის მიხედვით არის, რომ ის ხალხი, როდესაც აკეთებს პოლიტიკური შეხედულების შესახებ თავის კომენტარს, არავის არ შეურაცხყოფს ეკლესიაში, იერარქიას არ შეურაცხყოფს. არც ერთი კომენტარი ამ სასულიერო პირების, არც მამა დოროთესი, არც მამა ელიასი არ განხილულა იმ ჭრილში, რომ მათ გააკეთეს პოლიტიკური განცხადებები. პოლიტიკური განცხადებებს აკეთებს და შეფასებებს აკეთებს მამა ალექსი ქშუტაშვილიც, რომელიც გუშინ იჯდა ტელევიზიაში და ძალიან კორექტურად აკეთებს ამას. თავისი შეურაცხყოფების გარეშე და თავდაპირველად პირველივე შეხვედრიდან დაწყებული ბოლომდე არც ერთი შეკითხვა ამ სასულიერო პირებთან არ ყოფილა, რატო აკეთებ რამე პოლიტიკურ შეფასებებს. არამედ იყო მხოლოდ ის, რატო აკეთებ შეურაცხყოფ შეფასებებს და რატო აყენებ შეურაცხყოფას ეკლესიას, პატრიარქს, საპატრიარქო ტახტის მოსაყდრეს, პატრიარქის ადმინისტრაციას და დანარჩენ სასულიერო პირებს. და თქვენ ყველანი ცდილობთ, რომ გადაადგილოთ ეს ორი რამ და რადგანაც მამა დოროთე აკეთებს ორმაგ განცხადებებს, ერთის მხრივ რაღაცა პატრიოტული თემით და მისი შეხედულებები პოლიტიკურ თემაზე ჟღერდება აქ და იქვე ამატებს აუცილებლად შეურაცხმყოფელ განცხადებებს. მხოლოდ ამ შეურაცხმყოფელი განცხადებებზე იყო პასუხი მისგან სათხოვნელი. ეგზარქოსი იყო, რომელიც პიროვნულ შეურაცხყოფას. მაგალითად იყო ის, რომ ესე იგი პროტესტზე არიან ის ხალხი, ვინც ნათელ მხარეს არის და დანარჩენი არიან სიბნელეში. არ არის შეურაცხმყოფელი იყო, შეურაცხმყოფელი იყო. გავლენის ქვეშ მსგავსი შეფასება? მსგავსი შეფასება სასულიერო პირისაგან ჯერ არ ყოფილა. და ასევე შეურაცხმყოფელი. არა, გადამწყვეტი შეფასებები ბევრი იყო იქ, რომ რუსი ეგზარქოსები მართავენ ეკლესიას დღესაც, რომ ეკლესიას სურდა სისხლისღვრა 4 ოქტომბერს. აი ეს გამონათქვამები ნორმალურია, ნორმალურად მიგაჩნიათ? მას პრეტენზია აქვს მამა ანდრია იმასთან დაკავშირებით, რომ საპატრიარქოს უფრო სწორედ რიგი სასულიერო პირები არასდროს არ გამოსულანო და მხარი არ დაუჭერიათ, უბრალოდ ანუ სანუგეშო სიტყვა არ უთქვამთ და აქციაზე დაკავებულთათვის გულისხმობ ახალგაზრდებს, რომლებიც იმას ხედან. თქვენ ანუ ყოფილა მსგავსი სიტყვა მხარდაჭერა გამოგიცხადებიათ? თქვენ თუ გახსენდებათ, რომ ბოლო ალბათ ერთი 15 წელია ეკლესიას მუდმივად ტელევიზიებიდან, TV1-ის, მაშინ მთავარი არხიც იყო და სხვა ტელევიზიები, NGO-ები და ასე შემდეგ, ოპოზიცია მუდმივად გვთხოვდა ჩვენ, რომ არ გაგვეკეთებინა წინასაარჩევნოდ პოლიტიკური შეფასებები, რადგანაც ეკლესიას დიდი გავლენა აქვს და არ გამხვდარიყავით მხარე. რომ ჩვენ ვაშენებთ სეკულარულ სახელმწიფოს და ეკლესიამ არ მიიღოს ამაში თავისი შეხედულებისამებრ არ მოახდინოს გავლენა საზოგადოებას. ამ შემთხვევაში ბოლო პერიოდში ჩვენ სულ ვაკეთებთ განცხადებებს საპატრიარქო და მოუწოდებთ სასულიერო პირებს, რომ მსგავსი განცხადებები, რომელიც პოლარიზებას იწვევს საზოგადოებაში, არ უნდა ხდებოდეს სასულიერო პირებისაგან. ამ შემთხვევაში, როდესაც შეფასებებს არ ვაკეთებთ, დაუშვათ, განა იმიტომ არ ვაკეთებთ, რომ. ვინმეს მტრობა გვაქვს აქ განზრახული, არამედ არ ვეთანხმებით ბევრ შეფასებებს, რომელიც კეთდება ნაწილი პოლიტიკოსების მხრიდან. არ ვეთანხმებით მაგალითად გადაწყვეტილებას, რომ არჩევნები, გადაწყვეტილებას კი არა, დასკვნას, რომ არჩევნები გაყალბდა, პატრიარქმა არჩევნები მიულოცა ქართულ ოცნებას და მან მიიღო მონაწილეობა ამაში. რა გავაკეთოთ? არ ვეთანხმებით დაუშვათ იმას, როდესაც პრინციპია, როდესაც მოქალაქეებზე ძალადობენ იგივე სამართალდამცველები, რომლებიც არც კი დასჯილან. ბევრი განცხადება გვაქვს. არაფერი არ დუმს ეკლესია. არაფერი არ დუმს ეკლესია, ნუ არ აგრძელებ, ხო გავიგე შეკითხვა. ეკლესია კი არ დუმს, ეკლესიამ გააკეთა არაერთი განცხადება იმ დღეებში. გადაფურცლეთ ის, რა ქვია, ინტერნეტში ჩვენი გვერდი და ნახავთ იქ არაერთი განცხადება გააკეთა მშვიდობის მოწოდებისაკენ და მთელი ის ღამეები ჩვენი სამსახურის სასულიერო პირები მთელი ღამე იდგნენ ქაშუეთის ეკლესიაში და ეხმარებოდნენ გაზით და წყლით, ესე იგი დაზარალებულ ადამიანებს. ეს სულ ყველას დაავიწყდა. დოროთე მაშინ სად იყო? სად იყო დოროთე, როდესაც პატრიარქს ლანძღავდნენ 2017-2019 წლებში? ყველაზე მეტად მაშინ ჭირდებოდა საპატრიარქოს და პატრიარქის პოზიციას დაცვა. ერთი არ გვახსოვს მისი გამოსვლა და პატრიარქის მხარდამჭერი განცხადება. ეხლა როცა პატრიარქს აღარ ჭირდება დაცვა, ეხლა გაახსენდა მას, რომ თუ და ეხლა გაახსენდა ის მომიტინგეები, სად იყო მაშინ? იქ რო ვიდექით ქაშუეთთან და რო ეხმარებოდით ამ ხალხს. ხო? თქვენ მუდმივად ნუ გთხოვთ ჩვენ რო დავდგეთ პოლიტიკური აი ამ დებატების მხარეს, რომელიღაცა მხარეს, თორე გარწმუნებთ, რომ წაგებული დარჩებით. ის რომ ჩვენ ხმას არ ვიღებთ და არ მოგწონს ბევრი რაღაცა, მაგრამ ხმას არ ვიღებთ, იმიტომ რომ პროტესტის მხარეს დგას ბევრი ადამიანი, რომელსაც პატივს ვცემთ, რომელიც ჩვენთვის ძვირფასია და ეკლესია ცდილობდა მუდამ ყოფილიყო ორივე მხარისათვის სალაპარაკო პლატფორმა. აი დოროთემ რაც გააკეთა, იმ ხალხს, ვინც უსმენს დოროთეს, დარჩა დაბეჭდილება, რომ ეკლესია მათი მტერია, სინამდვილეში ეს ასე არ არის. ყველა განცხადებას, რაც მან მოაყოლა იმასთან დაკავშირებით, თუ არ მოწონს ქართული ოცნების პოლიტიკა, მოაყოლა ეკლესიის შეურაცხყოფა. დაიწყო დაბლიდან და ავიდა ეხლა იმამდე, რა ქვია, სინოდის წევრებამდე და პატრიარქის გამორჩეულ მოსაყდრემდე. მოსაყდრე რამდენი ხანია რაც გამორჩეული? 8 წელია მოსაყდრე ასრულებს პატრიარქის ლოცვა-კურთხევებს. და ეხლა გამოიძია დოროთემ თურმე, რომ ეს რა ქვია, პატრიარქს არ უსმენს და შეურაცხყოფას აყენებს ვინმე იქ საპატრიარქოში. ხო და ასე რომ ნუ გთხოვთ ის ფაქტი რომ არა დოროთეს ეს უთხარეთ ჩვენ მაშინ პირველ შეხვედრას და სრულიად ტყუილი გამოიტანა გარეთ. ჩანაწერის უფლებაც მივეცით და რაც გარეთ მოყვა მერე იყო წინასწარ რაც წინა დღეს რაც თქვა ნოდარ მელაძემ რომ მას სჯიდნენ დასასჯელად არ დაუძახიათ მისთვის, რომ მას პოლიტიკური განცხადებები აუკრძალეს, მსგავსი არაფერი არ ყოფილა, თვითონაც კალამბურს ამბობს, რომ ჩემთვის არ უთქვამთ, რომ პოლიტიკური შეფასებები არ გააკეთონ, მაგრამ ამისთვის დამიბარეს. რას ნიშნავს ეს წინადადება გესმით თქვენ შინაარსი, რომ არ უთქვამთ მისთვის, რომ პოლიტიკური შეფასებები არ გააკეთო, მაგრამ ამისთვის დამიბარეთო. ეს გესმით თქვენ რას ნიშნავს? თავი ბოლო გესმით ამ წინადადების ერთში სხვა რაღაცას ამბობს, მეორეში სხვა რაღაცას ამბობს. ნუ ეხლა ბოლო-ბოლო ადამიანს გაუფრთხილდით და ნუ აქეზებთ ასეთ რაღაცებზე, დაღუპვის გზაზე დგას.